მოსეს რჯულიდან მოპარული მღვდლობა მართლმადიდებლური ორგანიზაციის სამსახურში და იერობოამის ცოდვებში გახვეული მართლმადიდებლური სამყარო. ამ პოსტში მოგიყვებით იმაზე, თუ საიდან მომდინარეობს მღვდლობის ინსტიტუტი. ცოდნასა და არცოდნას შორის დიდი სხვაობაა. ცოდნეს მოტყუება არც ისე იოლია, ხოლო არმცოდნე ხშირად ტყუდება. საქართველოს მოსახლეობას არმცოდნეობის და ბრმარწმენის უნუგეშო ხვედრი ერგო, თუმცა არცოდნა ყოველთვის არ ნიშნავს არცოდვას. როდესაც ბავშვი ტყუდება, ცოდვა მის შემაცდენელს ეკისრება. მაგრამ სრულწლოვანი პასუხისმგებლობას ვერ სადგაექცევა მით უფრო მაშინ, როდესაც სიმართლის გაგების შესაძლებლობა არსებობს. რელიგიური ორგანიზაციები შესანიშნავად ფუთავენ საკუთარ რელიგიას და ადამიანებს თვით სახელწოდებითაც კი იზიდავენ. ამის თვალსაჩინო მაგალითი მართლმადიდებლობაა. მართლმადიდებლობა შესანიშნავი სახელია და ორგვარად შეიძლება განიმარტოს. მართლის განდიდება და მართლად განდიდება. ასევე მუსლიმობა ნიშნავს ღმერთსმინდობას, ხოლო ისლამი ღმერთისადმი მორჩილებას. მაგრამ როგორ გავიგოთ ამ შესანიშნავი სახელების მიღმა რა იმალება? ლამაზი შეფუთვა ყოველთვის არასახავს შიგთავსის რეალურ სახეს. მით უფრო მაშინ, როდესაც იესო ქრისტემ წინასწარ გაგვაფრთხილა თავის წერილში: შედით ვიწრობჭით, ვინაიდან ვრცელია ბჭე და ფართოა გზა, რომელსაც მივყავართ წარსაწმედელად, და მრავალნი დადიან მასზე. ვინაიდან ვიწროა ბჭე და ძნელია გზა, რომელსაც მივყავართ ციცოცხლისაკენ, და მცირედნი პოვებენ მას. ეკრძალეთ ცრუ წინასწარმეტყველთ, რომელნიც მოვლენ თქვენთან ცხვრის სამოსით, ხოლო შიგნით არიან მტაცებელი მგლები. ვინც მეუბნება უფალო, უფალო, ყველა როდი შევაცათ ასასუფეველში, არამედ ის, ვინც აღასრულებს ჩემი ზეციერი მამის ნებას. მრავალნი მეტყვიან იმ დღეს: უფალო, უფალო, განაშენი სახელით არ წინასწარმეტყველებდით, განაშენი სახელით არ ვაძევებდით ეშმაკთ და შენი სახელით არ ვახდენდით მრავალსასწაულს. და მაშინ ვეტყვემათ: არასოდეს მიცვნი ხართ თქვენ, გამშორდით ურჯულოების მოქმედნო. ადრეც და დღესაც რელიგიური ლიდერები საკუთარ თავს წარმოგვიდგენენ ღმერთთან შუამავალ პირებად. თუმცა ამავე რელიგიურ ლიდერებს იესო ქრისტე მიმართავს და ეუბნება: ვაი თქვენ და მწიგნობარნო და ფარისევანო თვალთმაქცნო, ასე რომ გავხართ შეფეთქილ საფლავებს, რომლებიც გარედან მშვენიერნი ჩანან, ხოლო შიგნით სავსენი არიან მკვდრების ძვლებითა და ყოველგვარი უწმინდურებით. ასევე თქვენც გარეგნულად მართალნიგონი ხართ ხალხს, შიგნით კი სავსენი ხართ თვალთმაქცობითა და ურჯულოებით. ყოველივე თქმულიდან გამომდინარე, როგორ გავიგოთ, რისი გაკეთება გმართებს, რათა არ შევცდეთ? იესო ქრისტემ წინასწარ გვაუძღვა ყოველივე ეს. ამიტომ ვერავინ გაიმართლებს თავს, ვერც წინაპრებს დავაბრალებთ ჩვენს არმცოდნეობას, რადგან ყველა საკუთარ თავზე თავადაგებს პასუხს. ამ კითხვაზე პასუხს ისევ იესო გვაძლევს და გვეუბნება: ვერავინ მოვა ჩემთან, თუკი მამამ, ჩემმა მომავლინებელმა არ მოიყვანა და მე აღვადგენ მას უკანასკნელ დღეს. წინასწარმეტყველთა მიერ დაწერილია: ყველა ღმერთის მიერ განისწავლებ, ყველა ვინც უსმენს მამას და სწავლობს ჩემთან მოვა. ყველა ღმერთის მიერ განისწავლებ, ამბობს მაცხოვარი, მაშასადამე ყველაში ნამდვილად ყველას გულისხმობს და ადამიანებს არყოფს ეგრეთ წოდებულ სასულიერო და არასასულიერო პირებად. თუ კი ასეა, მაშინ როგორ უნდა განვისწავლოთ ცოცხალი ღმერთისაგან? ამაზე პასუხს თავად სულიწმიდა გვცემს და გვეუბნება: თანაც აკის სიყრმით განვიცნობ საღმრთო წერილსაც, რომელსაც შენი გაბრძნობა ძალუც, რათა ცხონდე ქრისტე იესოს რწმენით. მთელი წერილი ღვთივსულიერია და სარგო სასწავლად, სამხილებლად, გამოსასწორებლად და სიმართლის შესაგონებლად, რათა ღვთისკაცი სრულქმნილი იყოს ყოველი კეთილი საქმის აღსასრულებლად გამზადებული. ტიმოთეს მიმართ მეორე წერილი, მესამე თავი. ყველაფერი, რაც უწინ დაიწერა, ჩვენს დასამოწურად დაიწერა, რათა მუთმინებითა და წერილის მიერი ნუგეშის ცემით ქონდეს იმედი. რომელთა წერილის მეთხუთმეტე თავი. ნეტარია, ვინც კითხულობს და ისმენს ამ წინასწარმეტყველების სიტყვებს და იმარხავს მასში დაწერილს, რადგანაც ახლოა ჟამი. იოანეს გამოცხადება, თავი პირველი.
ესენი კი დაიწერა, რათა ირწმუნოთ, რომ იესო არის ქრისტე ძეღლმთისა და მორწმუნეებს ჰქონდეთ სიცოცხლე მისი სახელით. სახარება იოანესაგან, თავი მეოცე. ბაშასადამე თავად სულიწმიდა გვიმოწმებს და გვეუბნება, რომ ცოცხალი ღმერთი თავისივე წერილიდან გვასწავლის. ამიტომ ავიღოთ წმინდა ბიბლია და მის შუქზე გავარჩიოთ მართლმადიდებლური ორგანიზაციის სწავლება. ამიტომ მოუწოდებ საქართველოს მოსახლეობას, რომ ნუ დავრჩებით ბრმარწმენის უნუგეშო ხვედრში და თავად შევისწავლოთ მოსიყვარული ღმერთის წერილი, რომელიც ერთადერთი წყაროა ცოცხალი და სწორი რწმენის მისაღებად, როგორც ამას სულიწმიდა ამბობს. ამრიგად, რწმენა სმენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან. რომაელთა წერილის მეათე თავი. ბიბლიის პირველ ხუთ წიგნს დაბადება, გამოსვლა, ლევიანი რიცხვთა და მეორე რჯული მოსეს ხუთ წიგნეული წარმოადგენს. ამ ხუთ წიგნს ებრაულად თორა ეწოდება. მათგან ოთხ წიგნში, გამოსვლა, ლევიანი რიცხვთა და მეორე რჯული, მოცემულია მოსეს რჯული, რომელი რჯულიც მიეცა ისრაელის საზოგადოებას და რომელი რჯულითაც დაიდო აღთქმა ისრაელსა და ღმერთ შორის. სწორედ ამ აღთქმას ეწოდა ძველი აღთქმა. გამოსვლის წიგნში ვკითხულობთ: აიღო მოსემ ნახევარი სისხლი და თასებში ჩაასხა, ხოლო ნახევარი სამსხვერპლოს ასხურა. აიღო აღთქმის წიგნი და წაუკითხა ხალხს. თქვა ხალხმა: ყველაფერს აღვასრულებ და შევისმენთ, რაც უბრძანებია უფალს. აიღო მოსემ სისხლი და მიასხურა ხალხს. თქვა: აჰა სისხლი აღთქმისა, რომელიც დაგიდოთ უფალმა ყველა ამ საქმეზე. გამოსვლა 24 თავი. ეს ის დროა, როდესაც აბრაამის შვილიშვილის ისრაელის, იგივე იაკობის შთამომავლობა ღმერთმა გამოიყვანა ეგვიპტელთა ქვეყნიდან და აბრაამისთვის აღთქმული მიწისკენ წარუძღვა მათ. სანამ ისრაელი აღთქმულ მიწაზე შევიდოდა, მანამდე მიეცათ რჯულის წესები, კანონები და რჯულის საქმეები, რომლებიც აუცილებლად უნდა შეესრულებინა ისრაელს. ისრაელი შედგებოდა 12 შტოსაგან, ისრაელის, იაკობის, 12 ვაჟის შთამომავლობის მიხედვით. აბრაამის შვილიშვილს, იაკობს, თავად ღმერთმა დაარქვა ისრაელი და მისი შთამომავლობაც ამ სახელით იწოდა. დაბადების 22 თავი. იაკობის ვაჟთა სახელებია: რეუბენი, სიმონი, ლევი, იუდა, ისახარი, ზებულონი, ბენიამინი, დანი, ნაფთალი, გადი, აშერი და იოსები. აბრაამის, ისააკის, იაკობის და მისი ვაჟების ისტორიას ვეცნობით დაბადების წიგნში. ღმერთმა ისრაელის საზოგადოებას მოსე დაუყენა წინამძღვრად და მასთან ერთად მოსეს და-ძმა, აარონი და მირიამი. მოსე და მისი და-ძმა ლევიშტოდან იყვნენ. ღმერთმა მოსეს უბრძანა, რომ გაეკეთებინათ კარავი იმ სახის მსგავსად, რომელიც ხილვით აჩვენა მთაზე ყოფნისას. იმ კარავს ეწოდა სადღესასწაულო კარავი. კარვის აღწერილობა მოცემულია გამოსვლის წიგნში. მისი მოკლე აღწერილობა ასეთია: კარავს ჰქონდა ერთი შესასვლელი, იგი შედგებოდა ორი ნაწილისაგან, რომლებსაც ერთმანეთისგან ფარ და კრეცადმელი ყოფდა. პირველ ნაწილს ერქვა წმიდა, ხოლო მეორე ნაწილს წმიდათა წმიდა. პირველ ნაწილში იყო ოქროს სასანთლე, რომელსაც 7 ლამპარი ჰქონდა. ასევე იყო ტაბლა, მაგიდა, რომელზეც იდოპური და ჭურჭელი. ასევე პირველ ნაწილში ფარდასთან ახლოს იყო მართკუთხედი, კუბის ფორმის სამსხვერპლო საკურთხეველი, რომელსაც 4 რქა ჰქონდა. კარვის მეორე ნაწილში ფარდის მიღმა იდგა ოქროთი მოჭედილი აღთქმის კიდობანი, რომელშიც ეწყო 2 აღთქმის ფიცარი, რომლებზეც 10 მცნება იყო დაწერილი. ასევე აარონის განედლებული კვერცხი და ჭურჭლით მანანა. მანანა ერქვა იმ საჭმელს, რასაც ღმერთი აჭმევდა ისრაელიანებს უდაბნოში ყოფნის დროს. აღთქმის კიდობანზე დამაგრებული იყო 2 ფრთოსანი ქერუბიმი, ფრთებით ერთმანეთისკენ შექცეული. სწორედ ქერუბიმთა ფრთებს შორის აღთქმის კიდობნის თავზე იყო დავანებული უფლის დიდება. სანამ ისრაელიანები აღთქმულ მიწაზე შევიდოდნენ, მანამდე თითოეული ოჯახი თავის კარავში ცხოვრობდა, ხოლო სადღესასწაულო კარავი ბანაკის შუაგულში იმყოფებოდა. სადღესასწაულო კარავს ღრუბლის სვეტი ედგა, რომელიც ბანაკის ყველა მხრიდან კარგად ჩანდა.
ისრაელის 12 შტოდან ღმერთმა გამოარჩია ლევის შტო, რომელსაც სადღესასწაულო კარვის მსახურება დაევალა. მისი დაშლაწყობა, მისი მოწყობილობის და ნივთების ტარება, ბანაკის გადაადგილების დროს და ასე შემდეგ. მოსეს რჯულის მიერ დადგინდა სამღვდლო ინსტიტუტიც, თუმცა ყველა ადამიანს არ ქონდა უფლება მღვდელი გამხდარიყო. ღმერთმა მღვდლობის უფლება მხოლოდ მოსეს ძმას, აარონს, მის შვილებს და მის შთამომავლობას მისცა. გარეშე პირებს სასტიკად ეკრძალებოდათ მღვდლობაზე პრეტენზიის გამოთქმა. აარონი ეკუთვნოდა ლევიშტოს, თუმცა მხოლოდ აარონის სახლობას მიეცა მღვდლობის უფლება. ააარონიანი მღვდლები სადღესასწაულო კარავში გარკვეულ სამსახურს ასრულებდნენ. ისინი იყვნენ შუამავლები ღმერთსა და ისრაელის საზოგადოებას შორის. ასევე მღვდლებს დავალებული ჰქონდათ ისრაელის საზოგადოებისათვის ესწავლებინათ რჯულის მცნებები და წესები. გამოსვლის წიგში აღწერილია, თუ როგორ მზადდებოდა ის მირონი, რომლითაც სცხებდნენ მღვდლებს. სასტიკად იკრძალებოდა გარეშე კაცისთვის ეცხოთ მირონი, რომელი კაციც ააარონის შთამომავალი არ იქნებოდა. ასევე აკრძალული იყო ვინმეს გარეშე პირთაგან მსგავსი მირონი დაემზადებინა. გამოსვლის 20 ეთავში ვკითხულობთ: სცხე ააარონს და მის შვილებს და განწმინდე ისინი, რომ მღვდლობა გამიწიონ მე. ისრაელიანებს ასე უთხარი: ეს მექნება წმიდა მირონად თაობიდან თაობაში. გარეშე კაცის სხეულს არ უნდა ეცხოს იგი, ნურც მის მსგავს ნაზავს დაამზადებთ სახმარად, რადგან სიწმიდეა იგი, სიწმიდე უნდა იყოს თქვენთვის. ვინც ამის მსგავს რასმე შეაზავებს და ვინც გარეშე კაცს ცხებს მათ, უნდა მოიკვეთოს თავისი ხალხიდან. აარონიან მღვდლებს ჰქონდათ საცეცხლურები, რომლებიც ხელში ეჭირათ და სადღესასწაულო კარავში უფლის წინაშე მსახურების დროს აგმებდნენ. საცეცხლური ის ხელსაწყო იყო, სადაც ცეცხლს ანთებდნენ, ზედ სურნელოვან საკმეველს დებდნენ და სურნელოვან კვამს აფქვებდნენ. დღეს საცეცხლურს მართლმადიდებელი მღვდლებიც იყენებენ, რაც წერილის საწინააღმდეგოა. აარონიანი მღვდლების გარდა არავის ჰქონდა უფლება მსგავსი საცეცხლურის ჭეროდა ხელში და არც იმის უფლება ჰქონდა გარეშე პირს, რომ თვითნებურად დაემზადებინა საკმეველი. გამოსვლის 20 თავში ვკითხულობთ: არ დაამზადოთ ამგვარად შეზავებული საკმეველი მოსახმარად, სიწმინდეთ ჰქონდეთ იგი უფლისათვის. ვინც ამის მსგავს დაამზადებს საღმოსავად, მოიკვეთება თავისი ხალხიდან. საცეცხლურებში უცხო ცეცხლი არ უნდა ჩაედოთ. ეს იმას ნიშნავდა, რომ მხოლოდ სამსხვერპლოდან უნდა აენთოთ ცეცხლი, რომელიც წმიდა ცეცხლი იყო. აარონს 4 ვაჟი ჰყავდა: ნადაბი, აბიჰუ, ელიაზარი და ითამარი. 4-ვე ვაჟი მღვდლად იკურთხა. ნადაბი და აბიჰუ არ დაემორჩილნენ უფალს. უცხო ცეცხლით აანთეს საცეცხლურები და როდესაც სამღვდლო სამსახურისთვის უფლის წინაშე გამოცხადნენ, გამოვიდა უფლისაგან ცეცხლი და 2-ვე მოკლა. ლევიანთა წიგნის 10 თავში ვკითხულობთ: აიღეს ააარონის შვილებმა, ნადაბმა და აბიჰუმ, თავთავისი საცეცხლურები, ჩადეს შიგ ცეცხლი, ზედ საკმეველი დააყარეს და მიიტანეს უფლის წინაშე უცხო ცეცხლი, რაც არ იყო მათთვის ნაბრძანები. გამოვიდა ცეცხლი უფლისაგან და შთანთქა ისინი, დაიხოცნენ უფლის წინაშე. როგორც ვხედავთ, მოსეს რჯული მკაცრი იყო და მისი დამრღვევი მკაცრად ისჯებოდა. რიცხვთა წიგნის 16 თავში აღწერილია მეტად მნიშვნელოვანი და ჭკუი სასწავლებელი ამბავი. თუმცა ღმერთს მთელი ისრაელისთვის ნათქვამი ჰქონდა, რომ მხოლოდ აარონის შთამომავლობას ჰქონდა მღვდლობის უფლება, მიუხედავად ამისა ლევი შტოს სხვა წარმომადგენლები, ვინმე კორახის მეთაურობით, აუჯანყდნენ ღმერთს და თავადაც მოისურეს მღვდლობა. ხელში დაიჭირეს სპილენძის საცეცხლურები და ღვთის წინაშე გამოცხადნენ. ამისთვის ისინი სიკვდილით დაისაჯნენ. დააღო მიწამ პირი და შთანთქა ისინი, მათი სახლები, კორახის მთელი ხალხი და მთელი მისი ქონება. ცოცხლი ჩაცვივნენ ყველანი ქვესკნელში და გადაეფარა მათ მიწა. ასე გადაშენდნენ კრებულიდან. მთელი ისრაელი, რომელიც იდგა შორიახლო, გაიქცა მათ ყვირილზე, იფიქრეს: ჩვენც არ ჩაკულაპოსო მიწა. გამოვიდა ცეცხლი უფლისაგან და შთანთქა 50 კაცი საკმევლის შემწირველი. რიცხვთა წიგნის 17 თავში ვკითხულობთ: აიღო ელიაზარ მღვდელმა სპილენძის საცეცხლურები, რომლებიც დამწვრებს ჰქონდათ მიტანილი, და გაგლინეს მათგან ფურცლები სამსხვერპლოს მოსაჭედავად, რათა ახსოვდეთ ისრაელიანებს, რომ უცხო კაცმა, ვინც ააარონის შთამომავალი არ არის,
არ დაიწყოს უფლის წინაშე საკმევლის კმევა და არ ეძიოს კორახისა და მისი დასის ბედი, როგორც ეუბნებოდა მას უფალი მოსეს პირით. როგორც ხედავთ, ძალიან მკაცრად იყო დაცული ყოველი წესი და მისი დამღვევი მკაცრად ისჯებოდა. გამოსვლის წიგნის 28 თავში არის აღწერილი, თუ როგორი სამოსი უნდა სცმოდათ აარონიან მღვდლებს. მღვდელთა შესამოსელის მასალა და გარეგნული ფორმა მკაცრად იყო მითითებული და ღმერთის სიტყვისამებრ უნდა შეკერილიყო. აარონიანი მღვდლების სამღვდელმსახურო სამოს ეწოდებოდა საწესო წმინდა შესამოსელი. ღმერთმა ისრაელიანებს უთხრა, რომ როდესაც აღთქმულ მიწაზე შევიდოდნენ, დაენგრიათ ის ტაძრები და სამსხვერპლოები, რომლებიც ქანაანის ქვეყნის მკვიდრებს ჰქონდათ აგებული და სადაც თავიანთ ცრუღმერთებს ემსახურებოდნენ და მსხვერპლს წირავდნენ. უბრძანა ღმერთმა ისრაელიანებს, რომ არ მოქცეულიყვნენ წარმართა მსგავსად და სადაც მოესურვებოდათ, იქ არ შეეწირათ უფლისთვის თავიანთი მსხვერპლი. ასევე უფალმა უბრძანა თავის ერს, რომ რომელ ადგილსაც თავად უფალი მოისურვებდა, იქ უნდა დაედგათ სადღესასწაულო კარავი, აღთქმის კიდობანთან ერთად და მხოლოდ იმ ადგილზე მისულიყვნენ მსხვერპლის შესაწირად თუ თაყვანისაცემად. ღმერთმა ისრაელიანებს დაუდგინა პასექის დღესასწაული, რომელიც იესო ქრისტეს შეწირვის წინასახე იყო. მეორე რჯულის 16 თავში ვკითხულობთ. დაუკალი საპასექოდ უფალს შენს ღმერთს ცხვარი და ძროხა იმ ადგილას, რომელსაც აირჩევს უფალი თავისი სახელის დასავანებლად. ნება არა გაქვს ყველგან დაკლა პასექი შენს საცხოვრებელში, რომელსაც უფალი შენი ღმერთი მოგცემს. არამედ მხოლოდ იმ ადგილას, რომელსაც აირჩევს უფალი შენი ღმერთი. თავისი სახელის დასავანებლად დაკალი პასექი საღამოთი, მზის ჩასვლისას, ეგვიპტიდან შენი გამოსვლის სწორს. მოხარშე და ჭამე იმ ადგილას, რომელსაც აირჩევს უფალი შენი ღმერთი, დილით კი გაბრუნდი და წადი შენს კარვებში. ღმერთმა იერუსალიმი აირჩია თავისი სახელის დასავანებლად, სადაც სოლომონმა ისრაელის მესამე მეფემ ტაძარი აუგო და იმ ტაძარში შეიტანეს აღთქმის კიდობანი. სოლომონი დავით წინასწარმეტყველის ისრაელის მეორე მეფის ვაჟი იყო. სწორედ დავითმა დაწერა ფსალმუნი. მიუხედავად იმისა, რომ ღმერთი ხელქმნილ ტაძრებში არ მკვიდრობს, მან დავით სურვილი აუსრულა და მიშვილ სოლომონს ნებადართო სახლი აეშენებინა ღვთისათვის. სოლომონის და დავითის ისტორია ჩაწერილია მეფეთა წიგნებში. ღმერთი ესაია წინასწარმეტყველის პირით ამბობს: ცა ტახტია ჩემი და ქვეყანა კვარცხლბეკი ჩემი. სად არის სახლი, რომელსაც მიშენებთ მე და სად არის ადგილი ჩემი დასავანებელი? ჩემმა ხელმა შექმნა ეს ყველაფერი და ასე გაჩნდა ეს ყველაფერი, ამბობს უფალი. აი ვის მივაპყრობ მზერას, გლახაკს და სულ გამწარებულს, ჩემი სიტყვების მოშიშს. ესაია თავი 66. იგივეს ქადაგებს პავლე მოციქული ათენის მოსახლეობის წინაშე. მოციქულთა საქმენი 17 თავში ვკითხულობთ. ღმერთის სამყაროსა და ყოველივე სამყაროულის შემოქმედი ცისა და მიწის უფალი ხელთქმნილ ტაძრებში როდი მკვიდრობს და არ მოითხოვს მსახურებას კაცთა ხელით თითქოს რაიმე სჭირდებოდეს. არამედ ყველას თვითონ ანიჭებს სიცოცხლეს, სუნთქვას და ყოველივეს. ასევე ამასვე უქადაგებს სტეფანე იუდეველებს საქმების წიგნის 17 თავში. სახლი კი სოლომონმა აუგო მას, მაგრამ უზენაესი ხელთქმნილ ტაძრებში როდი მკვიდრობს, როგორც ამბობს წინასწარმეტყველი. ცა ტახტია ჩემი და მიწა ჩემი ფეხის კვარცხლბეკი, ამბობს უფალი. როგორ სახლს ამიგებთ ან რა ადგილს მომიჩენთ განსასვენებლად? განაჩემმა ხელმა არ შექმნა ყოველივე ეს. როდესაც ისრაელიანები შევიდნენ აღთქმულ მიწაზე, ქანაანის ქვეყანაში, ღმერთმა მათ წინაშე აყარა ადგილობრივი მკვიდრნი და ისრაელის შტოებს დაუნაწილა მიწა. ყოველ შტოს თავისი წილი მიწა შეხვდა. მხოლოდ ლევის შტოს არ ერგო წილი ისრაელის მიწაზე, რადგან მათი წილი უფალი უნდა ყოფილიყო. ამ ყველაფერს იესო ნავეზის წიგნშივე ცნობით, ბიბლიის 6 წიგნი. ლევიანებს მხოლოდ ქალაქები მიეცათ, ისრაელის ყოველ შტოში, რათა იქ ეცხოვრათ. ლევი შტოს დავალებული ჰქონდა, რომ ხალხისთვის ესწავლებინათ მოსეს რჯული და ღმერთის ცნებები. მოსეს რჯულის თანახმად მათ მიწისფლობის უფლება არ ჰქონდათ. ლევიანები და აარონიანი მღვდლები იმ შესაწირავებით საზრდოობდნენ, რასაც ისრაელიანები მისცემდნენ, რაც ასევე მოსეს რჯულით იყო დადგენილი. ლევიანები თავიანთი ძმებისგან მოსავლის მეათედ ნაწილს იღებდნენ.
როდესაც ისრაელიანებმა დაიმკვიდრეს აღთქმული ქვეყანა, ღმერთმა თავისი სახელის დასავანებლად ამორჩია იერუსალიმი, სადაც სოლომონმა სახლი, ტაძარი აუგო. სოლომონის ტაძარი მსგავსი იყო სადღესასწაულო კარვისა. როდესაც დასრულდა უფლის სახის მშენებლობა, აღთქმის კიდობანი შეიტანეს მასში და უფლის დიდება მაავსო ტაძარი. მესამე მეფეთა წიგნის მერვე თავში ვკითხულობთ. როცა გამოვიდნენ მღვდლები წმიდათა წმიდიდან, ღრუბელმა ავსო ღვთის სახლი. ვეღარ დადგნენ სამსახურისთვის იქ მღვდლები ამ ღრუბლის გამო, რადგან უფლის დიდებას დაეფარა სახლი. სამწუხაროდ სოლომონმა სიბერეში გადაუხვია ღმერთის ცნებებს და ცრუღმერთების თაყვანისცემა დაიწყო, რის გამოც სოლომონის შემდგომ ისრაელი ორ ნაწილად გაიყო, სამხრეთ და ჩრდილო სამეფოდ. ჩრდილოეთს ეწოდა ისრაელი, ხოლო სამხრეთს იუდა. იერუსალიმი მოხვდა იუდას სამეფოს შემადგენლობაში, სადაც აღთქმის კიდობანი ესვენა. ჩრდილოეთ სამეფოში ღმერთმა მეფობა მისცა იერობოამს. მიუხედავად იმისა, რომ იერობოამმა იცოდა მოსეს რჯულის კანონი, მაინც გადაუხვია მას და ოქროს ხბოები აღმართა ისრაელში. თვითნებურად დააწესა დღესასწაულები და ხალხმაც დაიწყო ხბოთათვის თაყვანისცემა. ასევე შემაღლებულ ადგილებზე ააშენა მრავალი ტაძარი და თავისი ნებისამებრ დაადგინა მღვდლები, რომელიც არ იყვნენ აარონის შთამომავლები. თავად იერობოამიც საცეცხლურით ხელში აკმევდა საკმეველს, რაც აკრძალული იყო მოსეს რჯულის თანახმად. იერობოამის ცოდვებს მიყვება მართლმადიდებლური და კათოლიკური ორგანიზაციაც, რადგან მათთანაც თვითნებურად არიან მღვდლები განწესებულნი. იერობოამმა ეს ყველაფერი გააკეთა პოლიტიკური მოსაზრებით, რათა ხალხი აღარ წასულიყო უფლის თაყვანისაცემად და დღესასწაულებზე იერუსალიმში. შეეშინდა მას, რომ ხალხი ისევ გაერთიანდებოდა და იგი მეფობას დაკარგავდა. ამიტომ განუდგა უფალს და უბედურებაც დაიტეხა თავს. იერობოამის საქმეები ჩაწერილია მესამე მეფეთა წიგნში, მეთორმეტე, მეცამეტე, მეთოთხმეტე თავებში. როგორც პავლე მოციქული წერს ტიმოთეს მიმართ მეორე წერილში, ეს ყველაფერი ჩვენი ჭკუის დასარიგებლად დაიწერა. იერობოამის დროსაც იყო საღვთო წერილი, როგორც დღეს გვაქვს, თუმცა მან მაინც გადაუხვია გზას, ისევე როგორც მართლმადიდებლური ორგანიზაცია დგას მცდარ გზაზე და რიგით მართლმადიდებლებსაც თან იყოლებს. მოსეს რჯულის თანახმად აკრძალული იყო ვისაც სად მოესურვებოდა, იქ აეგო უფლის ტაძარი და მღვდლები დაენიშნა. ამიტომ მივიდა ღმრთის წინასწარმეტყველი იერობოამთან და უწინასწარმეტყველა, რომ დადგებოდა დრო, როდესაც იუდეაში გამეფდებოდა მეფე იოშია, რომელიც გორაკთა ტაძრებს დაანგრევდა და მის მღვდლებს ზედ დააკლავდა. მესამე მეფეთა წიგნის მეოთხე თავში ვკითხულობთ. აჰა, მოვიდა ღვთისკაცი იუდადან ბეთელს უფლის შეგონებით, როცა იერობოამი სამსხვერპლოსთან იდგა საკმევლის საკმევად. დასძახა სამსხვერპლოს უფლის სახელი და თქვა: სამსხვერპლო, სამსხვერპლო, ასე ამბობს უფალი. აჰა, დაებადება ძე დავითის სახლს და იოშია იქნება მისი სახელი. ზე დაგაკლავს იგი გორაკთა მღვდლებს, რომლებიც საკმეველს გიკმევენ და შენს თავზე დაწვავენ ადამიანთა ძვლებს. მართლაც დაიბადა იოშია და წინასწარმეტყველებაც აღასრულა. მეფე იოშია გულმოდგინედ ცდილობდა შეესრულებინა ყოველი მცნება, რომელიც მოსეს რჯულში იყო ჩაწერილი. ამიტომ მოიწონა იგი ღმერთმა. მეოთხე მეფეთა წიგნის 23 თავში ვკითხულობთ. ბეთელის სამსხვერპლოც და ისრაელის შემაცდენელის იერობოამ ნაბატის ძის გამართული გორაკი, ეს სამსხვერპლოც და გორაკი დაანგრია. გადაწვა გორაკი და გააცამტვერა, გადაწვა აშერაც. ასევე გორაკთა ყველა ტაძარი სამარიის ქალაქებში, რომ ჰქონდათ აშენებული ისრაელის მეფეებს უფლის გასარისხებლად, დაანგრია იოშიამ და ისეთივე დღე დააწია მათ, როგორც ბეთელში. სამსხვერპლოებზე დაკლა გორაკთა მღვდლები, ვინც კი იქ იყო. ზედ დაწვა ადამიანის ძვლები და იერუსალიმში დაბრუნდა. როგორც იერობოამის მიერ აშენებულ მრავალ ტაძარში არ იყო ღმერთი, ასევე არც მართლმადიდებლურ და კათოლიკურ ტაძრებშია ღმერთი. იერობოამის დროს მხოლოდ იერუსალიმში იყო ღმერთის დიდება დავანებული, სადაც სოლომონმა აუშენა ღმერთს ტაძარი. იერობოამმა თვითნებურად ააშენა მრავალი ტაძარი და მღვდლებიც თვითნებურად დანიშნა, ისე რომ ღმერთს არ დაუვალებია მისთვის. ღმერთმა ისე თქვა, რომ სადაც მე მოვისურვებ, იქ უნდა დამკვიდრდეს ჩემი სახელი და მხოლოდ იმერთ ადგილას უნდა მოვიდეს ხალხი, რათა თაყვანი მცესო. ეს ადგილი კი მხოლოდ იერუსალიმი იყო. სწორი იქნება დავსვათ შემდეგი კითხვა.
თუ კი იერობოამი განუდგა ღმერთს და თვითნებურად ააშენა ტაძრები, ასევე თვითნებურად დანიშნა მღვდლები, რაღატომ გაყვა მთელი ისრაელის მოსახლეობა იერობოამს და არა ღმერთს, მათაც ისევე ჰქონდათ სამხედრო წერილი, როგორც ჩვენ. ბიბლიიდან ვიგებთ, რომ იერობოამს თავად ღმერთმა უბოძა მეფობა და ახია წინასწარმეტყველის პირით მიუტანა ამბავი. მესამე მეფეთა წიგნის მე-11 თავში ვკითხულობთ: ახლა შენ ამყავხა, რომ იმეფო ყველაფერზე, რასაც შენი სული მოისურვებს და რომ ისრაელის მეფე გახდე. თუ შეისმენ ყველაფერს, რაც მეგიბრძანე და ივლი ჩემს გზაზე, თუ გააკეთებ ჩემს მოსაწონს, დაიცავ ჩემს წესებს და მცნებებს, როგორც ჩემი მორჩილი დავითი აკეთებდა, მაშინ შენთან ვიქნები. აგიშენებ მტკიცე სახლს, როგორც დავითს აუშენე და მოგცემ ისრაელს. რასაკვირველია, ეს ამბავი მთელს ისრაელს მოედებოდა და ხალხი ციტყოდა, რომ იერობოამი ღმერთმა დაგვინიშნა მეფე და ამიტომ მას გაუყვეთო. როგორც დღეს მართლმადიდებლური და კათოლიკური ორგანიზაცია აცხადებს თავს მოციქულთა მემკვიდრედ და უამრავი ხალხი მიყვება მათ, ასევე იერობოამსაც გაყვა ხალხი და ღმერთს განუდგნენ, რადგან არც მაშინ და არც ახლა რიგითი ხალხი საღვთო წერილს არ სწავლობდა და არც სწავლობს. ამიტომ დღეს მართლმადიდებლურ და კათოლიკურ ორგანიზაციებს კი არ უნდა გაუყვეთ, არამედ კარგად უნდა შევისწავლოთ საღვთო წერილი, რათა სწორგზაზე დავდგეთ და რელიგიურ ორგანიზაციებს არ დავენდოთ. აქვე მინდა გავიხსენო იუდეის კიდევ ერთი მეფე, რომელსაც მენაშე, იგივე მანასე ერქვა. მან 55 წელი იმეფა იერუსალიმში. მიუხედავად იმისა, რომ მისი მამა ხისკია, იგივე ეზეკია, ღვთისმოსავი კაცი იყო და წესით მის შვილსაც უნდა ქონოდა ინფორმაცია ცოცხალ ღმერთზე, მენაშე მაინც გადაუხვია ღმერთის გზიდან და ისეთი რელიგიური რეფორმები გაატარა, რაც არ იყო ღმერთისთვის მოსაწონი. მიუხედავად იმისა, რომ მენაშეს ჰქონდა საღვთო წერილი, ისევე როგორც მართლმადიდებლურ ორგანიზაციას აქვს და წესით უნდა სწოდნოდა ღმერთის სამართალი, მაინც თავისი ჭკუით მოქმედებდა. სწორედ მენაშეს ცოდვების გამო გადაასახლა ღმერთმა ისრაელიანობა ბაბილონში. მენაშეს საქმები ჩაწერილია მეოთხე მეფეთა წიგნის 21 თავში. ამ მხრივ რომ შევაჯამოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის მცნებები და საქმები, რომელნიც მოსეს რჯულში იყო ჩაწერილი, ზოგიერთი მეფე ასრულებდა, ხოლო უმრავლესობა ისრაელის მეფებისა არ ასრულებდა. ამიტომ იყო, რომ ღმერთი მრისხანებდა მათზე. მაგრამ მაინც არ მიუტოვებია ღმერთს ისინი, რადგან სწორედ ისრაელიდან, კერძოდ კი იუდას შტოდან უნდა დაბადებულიყო იესო ქრისტე, რათა აღსრულებულიყო ედემის ბაღში დადებული აღთქმა, რომლის თანახმად ქალის თესლისგან შობილს ეშმაკისთვის თავი უნდა გაეჭეჭყა. დაბადება მესამე თავის 15 მუხლი. ასევე აბრაამთან დადებული აღთქმა, რომ მასში იკურთხებოდა ყოველი ხალხი, რომელი კურთხევაც იესო ქრისტეს მიერ ყოველ მის მორწმუნეზე გავრცელდა, რომელიც სხვადასხვა ხალხებიდან არიან: ქართველები, გერმანელები, რუსები, აზერბაიჯანელები, ოსები, ფრანგები, ეგვიპტელები და ასე შემდეგ. დაბადების 21 თავში ვკითხულობთ: იკურთხებიან შენი შთამომავლობის წყალობით ქვეყნიერნი, რადგან შეისმინე ჩემი სიტყვა. სულიწმიდა გვეუბნება, რომ მოსეს რჯული აღმზრდელი იყო იესო ქრისტემდე. რწმენის მოვლინებამდე კი რჯულის მეთვალყურეობის ქვეშ ვიყავით მომწყდეულნი, ვიდრე გამოჩნდებოდა რწმენა. ასე რომ რჯული ჩვენი აღმზრდელი აღმოჩნდა, რომელმაც მიგგვარა ქრისტეს, რათა რწმენით გამართლებულიყავით. ხოლო რწმენის მოვლინების შემდეგ უკვე აღარა ვართ აღმზრდელის მეთვალყურეობის ქვეშ, რადგან ყველანი ღვთის შვილები ხართ იესო ქრისტეს რწმენით, ვინაიდან ყველანი, ვინც ქრისტეში მოინათლეთ, ქრისტეთივე შეიმოსენით. აღარ არის იუდეველი, აღარც ბერძენი, აღარც მონა და აღარც თავისუფალი, აღარც მამრი და აღარც მდედრი, რადგანაც ყველანი ერთი ხართ ქრისტე იესოში. ხოლო თუ ქრისტეში ხართ, მაშასადამე აბრაამის თესლი ხართ და აღთქმის თანახმად მემკვიდრენიც. გალატელთა მიმართ წერილის 3 თავი. სანამ იესო ქრისტე მოვიდოდა და კაცობრიობის ცოდვისგან გამოსასყიდა, საკუთარ სხეულს შესწირავდა ჯვარზე, მანამდე ისრაელის საზოგადოებას უნდა შეესრულებინა მოსეს რჯულში ჩაწერილი მრავალგვარი რიტუალები: ცხოველთა მსხვერპლ შეწირვები, განბანვის რიტუალები და სხვა. ასევე ისრაელის მოსახლეობა ვალდებული იყო აღენიშნათ რამდენიმე დღესასწაული, რომლებიც უფალმა დაუწესა მათ. ერთ-ერთი იყო პასექის დღესასწაული, რომელიც პირდაპირი წინასახე იყო იესო ქრისტეს შეწირვის და მისი სისხლით ჩვენი გადარჩენისა.
იესო ქრისტეს მოსვლამდე ისრაელის საზოგადოებას აუცილებლად უნდა ევლო იერუსალიმის ტაძარში აარონიან მღვდლებთან. ხოლო იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომის შემდგომ სამღვდელო ინსტიტუტი გაუქმდა, რადგან თავად იესო გახდა მღვდელი. აარონიანი მღვდლები მოსეს რჯულის მიერ იყვნენ დადგენილნი, ხოლო იესო ქრისტე დავითის პირით წარმოთქმული ფიცით გახდა მღვდელი. დაიფიცა უფალმა და არ მოინანიებს. შენ ხარ მღვდელი უკუნისამდე, მელქიცედეკის წესით. ფსალმუნი 119. სულიწმიდა ებრაელთა მიმართ წერილში გვწერს: ამრიგად, სრულყოფა რომ ლევიტელთა მღვდელმსახურებით მიიღწეოდეს, ვინაიდან ხალხს მის მიერ მიეცა რჯული, რა საჭირო იქნებოდა მელქისედეკის წესისამებრ აღმდგარიყო სხვა მღვდელი, ნაცვლად იმისა, რომ აარონის წესით წოდებულიყო, ვინაიდან მღვდლობის შეცვლასთან ერთად უთუოდ უნდა შეიცვალოს რჯულიც. რადგან ვისედაც ეს ითქვა, სხვა ტომს ეკუთვნოდა, საიდანაც არავინ მიახლებია საკურთხეველს. ვინაიდან ცნობილია, რომ უფალი ჩვენი ამოპწყინდა იუდას ტომიდან, რომლის მღვდლობაზეც სიტყვა არ დასცდენია მოსეს. და ეს მით უფრო ცხადია, რომ მელქისედეკის მსგავსად დგება სხვა მღვდელი, რომელიც ხორციელი აღთქმის რჯულისამებრ კი არ გახდა მღვდელი, არამედ წარუვალი სიცოცხლის ძალით. რადგანაც გვაქვს მოწმობა: შენახარ მღვდელი უკუნისამდე, წესისამებრ მელქისედეკისა. უწინდელი აღთქმა კი მისი უმწეობისა და უსარგებლობის გამო უქმდება, რადგან ვერ არა სრულყოს ჯულმა. მაგრამ შემოდის უმჯობესის სასვება, რომლის მეოხებითაც მივიახლებით ღმერთს. და რამდენადაც ეს არ მომხდარა ფიცის გარეშე, იმდენადვე უმჯობესი აღთქმის თავმდები გახდა იესო. ეგეც არ იყოს, ვინ მოსთვლის რამდენი იყვნენ ის მღვდლები, რადგან სიკვდილი გამორიცხავდა ერთის მღვდლობას. ხოლო მას, როგორც მარადის მყოფს, მღვდლობაც წარუვალი აქვს. ამიტომაც ძალუც სრულიად იხსნას ყველა, ვინც მისი მეოხებით მიეახლება ღმერთს, რადგანაც მარად ცოცხალია მათ და მეოხად. სწორედ ასეთი მღვდელმთავარი ქშვენოდა: წმინდა, უმანკო, უმციგლო, ცოდვილთაგან განრიდებული და ზეცათა უზენაესი. რომელსაც იმ მღვდელმთავრებივით როდის ჭირდება ჯერ თავის, ხოლო შემდეგ ხალხის ცოდვებისათვის, ყოველდღე სწირავდეს მსხვერპლს, რადგან ეს ერთხელ და სამუდამოდ აღასრულა, როცა შესწირა თავი. ვინაიდან რჯული მღვდელმთავრებად ადგენს უმწეო ხალხს, ხოლო ფიცი სიტყვა რჯულის შემდგომ ძეს უკუნისამდე სრულქმნილს. ებრაელთა მიმართ წერილის 7. მელქისედეკი პირველად გვხვდება დაბადების წიგნში, როდესაც იგი აბრაამს შეეგება ომის დასრულების შემდგომ მომავალს. ხოლო მელქისედეკმა შალემის მეფემ გამოუტანა პური დაღვინო. ის იყო უზენაესი ღმერთის მღვდელი. აკურთხა აბრაამი და უთხრა: კურთხეულიყოს აბრაამი უზენაესი ღმერთის წინაშე ცისა და მიწის შემოქმედისა. კურთხეულიყოს უზენაესი ღმერთი, რომელმაც ხელში ჩააგდებინა შენი მტერი. მაშინ მისცა მას აბრაამმა ნადავლის მიათედი. დაბადება თავი 14. სულიწმიდა გვიმოწმებს, რომ ეს მელქისედეკი იესო ქრისტეს მსგავსი და მისი წინასახია. ებრაელთა წერილის 7. უდედმამო, უგვარტომო, რომელსაც არც დღეთა დასაბამი აქვს და არც სიცოცხლის დასასრული, არამედ მსგავსად ღვთის ძისა მღვდლად რჩება უკუნისამდე. ებრაელთა მიმართ წერილის 8 ვკითხულობ: ხოლო ჩვენს ნათქვამში უმთავრესი ეს არის: გუყავს მღვდელმთავარი, დიდების ტახტის მარჯვნივ რომ დაჯდა ზეცას. ის არის მსახური წმიდათა და ჭეშმარიტი კარვისა, რომელიც უფალმა ააშენა და არა კაცმა. რადგანაც ყველა მღვდელმთავარი მსხვერპლისა და შესაწირავის მისართმევადაა დადგენილი, ამიტომ აუცილებელია, რომ მასაც რაიმე ჰქონდეს მისართმევი. მიწაზე რომ დარჩენილიყო, მღვდელიც აღარ იქნებოდა, რადგანაც აქ არიან მღვდლები რჯულისამებრ, რომ სწირავენ შესაწირავს და მსახურებენ ზეციერის ხატსა და ჩრდილს, როგორც ებრძანა მოსეს კარვის დასრულებისას. იცოდე, იყო თქმული: ყველაფერი გააკეთე იმ ნიმუშის მსგავსად მთაზე, რომ გიჩვენე შენ. ხოლო აწ ჩვენმა მღვდელმთავარმა მით უკეთესი მსახურება მიიღო, რამდენადაც შუამავალია უკეთესი აღთქმის, რომელიც უკეთეს დაპირებებზია დაფუძნებული. რადგანაც პირველი აღთქმა რომ უნაკლო ყოფილიყო, ვინღა დაუწყებდა ძებნას მეორის ადგილს? ვინაიდან ყვედრებით ეუბნება მათ: აჰა, მოვლენ დღენი, ამბობს უფალი, როცა ახალ აღთქმას დაუდებ ისრაელის სახლს და იუდას სახლს.
იმნაირ აღთქმას კი არა მათ მამებს, რომ დაუდე იმ დღეს, როცა ხელი ჩავგიდე მათ ეგვიპტის ქვეყნიდან გამოსაყვანად. მაგრამ რა კი ჩემს აღთქმაში არ დამკვიდრნენ, მეც უგულებელ ვყავ ისინი, ამბობს უფალი. აი ეს იქნება აღთქმა იმ დღეთა შემდგომ, რომ აღუთქვამ ისრაელის სახლს, ამბობს უფალი. ჩავდებ ჩემს რჯულს მათ გონებაში და მათ გულებზე დავაწერ მას. და ვიქნები მათი ღმერთი, ხოლო ისინი იქნებიან ჩემი ხალხი. არავინ ასწავლის თვის ტომს და აღარ ეტყვის თავის ძმას, იცან უფალი, რადგან ყოველი მათგანისთვის დიდიან პატარიანად ცნობილი ვიქნები. ვინაიდან შევიწყალებ მათ უსამართლობას და აღარ გავიხსენებ მათ ცოდვებს. ხოლო ახალიო რომ თქვა, ამით პირველი სიძველე გვიჩვენა, მაგრამ რაც ძველდება და ბერდება, გასაქრობად განწირულია. იერემიას წიგნის 31 თავი. თავად მოსეს რჯულში იყო წინასწარმეტყველება იესო ქრისტეზე, რომ იგი უნდა მოსულიყო და ისრაელიანებს მისი ესმინათ. მეორე რჯულის 18 თავში მოსე მიმართავს ისრაელს. წინასწარმეტყველს, როგორც მე ვარ, შენი წიაღიდან, შენი მოძმეებიდან დაგიდგენს უფალი, შენი ღმერთი. მას უსმინე. როცა შესთხოვე უფალს შენს ღმერთს ხორებში თავშეყრის დღეს, მეც ნუღარ გავიგონებ უფლის ჩემი ღმერთის ხმას და ამ დიდ ცეცხსაც ნუღარ ვიხილავ, რათა არ მოკვდეო. მითხრა უფალმა, კარგი ქნეს, რომ ეს თქვეს. შენ რომ ხარ, ისეთ წინასწარმეტყველს დაუდგენ მოძმეთა წრიდან. ბაგეზე დაუდებ ჩემ სიტყვებს და ის გამოგიცხადებს ყველაფერს, რასაც მე უბრძანებ. თუ ვინმე არ შეისმენს ჩემ სიტყვებს, რომელთაც ის გამოაცხადებს ჩემი სახელით, თავად მე მოვთხოვ მას პასუხს. როდესაც იესო გამოვიდა საქადაგებლად, იგი ამბობდა: ჯული და წინასწარმეტყველნი იოანემდე, ხოლო მას მერე ღვთის სასუფეველი იხარება და ყველანი ძალით შედიან მასში. სახარება ლუკასაგან 16:16. ვინაიდან იოანე ნათლისმცემლიდან მოყოლებული დღემდე ცათა სასუფეველი ძალით იღება და ძალის ხმეველნი მიიტაცებენ მას. რადგან ყველა წინასწარმეტყველი და თვით რჯული იოანემდე წინასწარმეტყველებენ. სახარება მათესაგან 11 თავი. ასევე იოანე ნათლისმცემელმაც დაამოწმა იესოზე და თქვა: ეს არის იგი, ვისთვისაც თქვი: ჩემ შემდეგ მომავალი ჩემი წინამორბედია, ვინაიდან ჩემზე უწინარეს იყო, და მისი სავსებისგან ყველა მივიღეთ მადლი მადლისაწილ. რადგან რჯული მოსეს მიერ მოგვეცა, ხოლო მადლი და ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქნა. იოანეს სახარების 1 თავი. სულიწმიდის საქმეების წიგში აღწერილია ის საქმეები, რომლებსაც სულიწმიდა მოციქულთა მეშვეობით აკეთებდა. ამავე წიგნის 6 თავშია ჩაწერილი, რომ როდესაც მოციქულები ქადაგებდნენ ქრისტეს სახარებას, ააროვნიანი მღვდლებიდან მრავალი დაემორჩილა რწმენას. იზრდებოდა ღვთის სიტყვა და უჩვეულად მრავლდებოდა მოწაფეთა რიცხვი იერუსალიმს. და მღვდელთაგანაც ბევრი დაემორჩილა რწმენას. ამრიგად გაუქმდა ააროვნის წესით მღვდლობა. ააროვნიანთა ნაცვლად მღვდლად ეკურთხა იესო ქრისტე, რომელიც მელქისედეკის წესით გახდა მღვდელი. მელქისედეკის წესით მღვდლობა მხოლოდ იესო ქრისტეს ეკუთვნის, რადგან ამ ერთის მიმართ ითქვა, რომ მელქისედეკის წესით გახდებოდა მღვდელი, ხოლო ააროვნიანი მღვდლები მრავალნი იყვნენ. რაც შეეხება მართლმადიდებელ მღვდლებს, ეს ყოვლად უვარგისი და გამოუსადეგარი ინსტიტუტია, რადგან დაფუძნებულია არა სიმართლეზე, არამედ სიცრუეზე. მართლმადიდებელი მღვდლები თვითმარქვია მღვდლები არიან, რადგან ისინი ღმერთს არ დაუდგენია. როგორც ისრაელის მეფემ იერობოამმა დაადგინა თვითნებური მღვდლები და თვითნებურად ააშენა ტაძრები, ასევე მართლმადიდებლური ორგანიზაციაც თვითნებურად აშენებს ტაძრებს და თვითნებურად აღდგენს მღვდლებს. იერობოამის დროსაც იყო საღვთო წერილი და დღესაც არის, თუმცა როგორც იერობოამი, ასევე მართლმადიდებლური ორგანიზაციაც უგულებელყოფს წმინდა წერილს და თვითნებურად მოქმედებს. როგორც სულიწმინდა გვეუბნება პავლე მოციქულის პირით, ღმერთის ტაძარი ქვით და რკინა ბეტონით ნაშენი შენობები კი არა, არამედ თავად ქრისტიანთა სხეულია. თუ არ იცით, რომ თქვენი სხეული ტაძარია თქვენში დამკვიდრებული სულიწმიდისა, რომელიც გაქვთ ღვთისაგან და რომ არ ეკუთვნით თქვენსავე თავს, რადგანაც სასყიდლით ახართ ნაყიდნი, მაშ ადიდეთ ღმერთი თქვენი სხეულით და თქვენი სულით, რომელიც არიან ღვთისა. კორინთელთა მიმართ 1:6 თავი. დღევანდელი მღვდლის სტატუსი მოპარულია ძველი აღთქმის მოსეს რჯულიდან. ასევე მირონისა და საკმეველის დამზადების ტექნიკაც ძველი აღთქმიდან არის გადმოღებული.
მოსეს რჯულის თანახმად, მართლმადიდებლურ ორგანიზაციას არ აქვს უფლება მირონის და საკმევლის არც დამზადებისა და არც გამოყენებისა. მართლმადიდებელ მღვდლებს არ აქვთ უფლება საცეცხლურები ეჭიროთ ხელში და საკმევლის სურნელოვანი კვამლი აგმიონ, ისევე როგორც არ ჰქონდათ უფლება იერობოამის მიერ დადგენილ მღვდლებს. საცეცხლურით საკმევლის კმევა მოსეს რჯულიდან არის მოპარული. სამღვდლო შესამოსელი, რასაც მართლმადიდებელი მღვდლები ატარებენ, მოსეს რჯულიდან არის დამახინჯებულად გადმოღებული. სამღვდლო შესამოსელის გარეგნული ფორმა და მასალა, რასაც აარონიანი მღვდლები ატარებდნენ, ღმერთის მიერ იყო ნაკარნახევი და თვითნებურად არაფერი გაკეთებულა, ხოლო მართლმადიდებელი მღვდლების შესამოსელის ფორმა და მასალა ღმერთის მიერ არ არის ნაკარნახევი. მართლმადიდებლური ტაძრის გეგმაც დამახინჯებულად არის გადმოღებული მოსეს რჯულიდან. სადღესასწაულო კარვისა და სოლომონის ტაძრის დამახინჯებულ ვარიანტს წარმოადგენს მართლმადიდებლური ტაძრები. მართლმადიდებულ ტაძრებში მუდმივად ანთია კანდელი, ისევე როგორც სადღესასწაულო კარავში არსებულ სასანთლეზე მუდმივად ენთო ლამპრები. მართლმადიდებლურ ტაძრებშიც არის საკურთხეველი, ისევე როგორც სადღესასწაულო კარავში იყო სამსხვერპლო. ასევე მართლმადიდებლურ ტაძრებშიც არის ჩამოფარებული ფარ და კრეცაბმელი, ისევე როგორც სადღესასწაულო კარავსა და სოლომონის ტაძარში იყო ფარდა, რომელიც ორნაწილად ყოფდა კარავს. იესო ქრისტეს ჯვარცმის დროს იერუსალიმის ტაძარში არსებული ფარდა ზემოდან ქვემოთ ჩაიხა. ამით იმას გვიჩვენებს ღმერთი, რომ სიწმინდეში შესასვლელად კარი ყველასთვის ღიაა, ვინც იესო ქრისტეს მიერ მიეახლება ღმერთს. იერუსალიმის ტაძრის ფარდა წარმოადგენდა იესოს სხეულის წინასახეს. და როდესაც ძეღვთის ამ საკუთარი სხეული შესწირა ჩვენს გამოსასყიდად ცოდვებისაგან, ტაძრის ფარდა ჩაიხა და გზა გაგვეხსნა სიწმინდეში შესასვლელად. სულიწმინდა ებრაელთა მიმართ წერილში გვწერს: თავი მეათე, რადგანაც რჯული მომავალს იკეთეთ მხოლოდ ჩრდილის, და რა თვით ნამდვილ საგანთა მქონე ერთი და იმავე მსხვერპლით, გამუდმებით რომ სწირავენ ყოველწლიურად, ვერასოდეს ვერ შეძლებს სრულყოს მათთან მიმსვლელნი. ასე რომ არა ვინღა შესწირავდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ გაწმენდილთ, წარმოდგენაც აღარ ექნებოდათ, რა არის ცოდვა. მაგრამ მსხვერპლ შეწირვა ყოველწლიურად იწვევს ცოდვათა გახსენებას, რადგანაც შეუძლებელია ცოდვათა წარხოცა ვაცთათა ხართა სისხლით. ამიტომ ქვეყნად შემოსვლისას ქრისტე ამბობს: მსხვერპლი და შესაწირავი შენ არის ურვე, მაგრამ სხეული კი განმიმზადე მე. სრულად დასაწველი და ცოდვის გამოსასყიდი ძღვენი არინებე, მაშინ მე ვთქვი: აჰა, მოვდივარ, როგორც წიგნის დასაწყისში წერია ჩემზე, რათა აღვასრულო შენი ნება ღმერთო. ზემოთ რომ ამბობს: მსხვერპლი და შესაწირავი, სრულად დასაწველი და ცოდვის გამოსასყიდი ძღვენი არის ურვე და ინებეო, შემდეგ დასცენს: აჰა, მოვდივარ, რათა აღვასრულო შენი ნება ღმერთო, რითაც აუქმებს პირველს, რათა მეორე დაადგინოს. სწორედ ამ ნებით ვართ განწმენდილნი იესო ქრისტეს სხეულის ერთგზის შეწირვით. რამდენი მღვდელი ყოველდღე დგას მსახურებად და რამდენ გზის წირავს ერთსა და იმავე მსხვერპლს, რომელიც ვერასოდეს წარხოცავს ცოდვას. მან კი ერთადერთი მსხვერპლი შესწირა ცოდვებისთვის და სამუდამოდ დაჯდა ღვთის მარჯვნი. მას შემდეგ ელის როდის დაემხობიან მისი მტრები მის ფეხქვეშ, რადგანაც ერთი შეწირვით სამარადისოდ სრულყო განწმენდილნი. ამას როგორ მოწმებს სულიწმიდაც, რადგანაც ნათქვამია: ეს არის აღთქმა, რომელსაც აღუთქვამ მათ იმ დღეთა შემდეგ, ამბობს უფალი. ჩავდებ ჩემს რჯულს მათ გულებში და მათ გონებაში ჩავწერ. აღარ გავიხსენებ მათ ცოდვებს და უჯულოებას. ხოლო იქ, სადაც ცოდვათა მიტევება, შესაწირავი ზედმეტი ხდება. ამრიგად ძმანო, რა კი გვაქვს სითამამე სიწმინდეში შესვლისა იესოს სისხლის მეოხებით, ახალი და ცოცხალი გზით, რომელიც გაგვიხსნა მან ფარდით, ესე იგი თავისი ხორცით, და ყავს მღვდელ მთავარი ღვთის სახლში, მივიახლოთ მას წრფელი გულითა და რწმენის სისრულით, უკეთური სინდისისაგან სხურებით გულგანწმენდილნი და სუფთა წყლით ტანგანბანდილნი, მტკიცედ მივსდიოთ აღსარებას სასუებისას, რადგან სარწმუნოა აღმთქმელი. სადღესასწაულო კარავს გარშემო შემოვლებული ჰქონდა ღობე და კარვის ეზოს ქმნიდა. კარვის ეზოში კარვის შესასვლელის მოპირდაპირე მხარეს იდგა დიდი სამსხვერპლო, ხოლო სამსხვერპლოსა და კარავს შორის იდგა სპილენძის საბანელი, ემბაზი. სანამ აარონიანი მღვდლები კარავში შევიდოდნენ, მანამდე ემბაში იბანდნენ ხელებს და ფეხებს.
მართლმადიდებლურ ტაძრებში არსებული ემბაზიც აქედან არის გადმოღებული. იესო ქრისტეს არც თავად დაუდგენია მღვდლები და არც მოციქულებისთვის დაუვალებია მსგავსირა. იესო ქრისტემ თავის მოწაფეებს უთხრა, რომ ექადაგათ ხალხისთვის და ემოწმებინათ, რომ ის არის ღვთის მიერ განჩინებული ცოცხალთა და მკვდართა მსაჯულად და რომ ვისაც წამს იგი მიიღებს ცოდვათა მიტევებას მისი სახელით. იესოს მოციქულები ქადაგებდნენ ღმერთისადმი სინანულს, იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომას და მისი სახელით ცოდვების მიტევებას. ვინც მათ ქადაგებას დაიჯერებდა და დაიჯერებს, ის ჩაითვლება ცოდვისგან გამოსყიდულად და გადარჩენილად. მოციქულები ქრისტიანულ გაერთიანებებს უდგენდნენ ზედამხედველებს და მასწავლებლებს. მათ არც მღვდლები დაუდგენიათ და არც რიტუალების ჩატარება უბრძანებიათ. ხუცესები, დიაკვნები და ეპისკოპოსები, რომლებსაც სულიწმიდა უდგენდა პირველ საუკუნეში არსებულ ეკლესიებს, არანაირ კავშირში არ არიან მართლმადიდებლური ორგანიზაციის მიერ დადგენილ მღვდლებთან. ისევე როგორც იერობოამის მიერ დადგენილი მღვდლები არ იყვნენ კავშირში მოსეს რჯულით დადგენილ აარონიან მღვდლებთან. როგორც სულიწმინდა ამბობს, მთელი საღმრთო წერილი ღვთისმსულიერია. ეს ნიშნავს იმას, რომ საღმრთო წერილი ცოცხალი წიგნია, რომელსაც შეუძლია ჩვენი გამოცვლა და დაბადება. ესე იგი, მასში ის ინფორმაცია ჩაწერილი, რომლის მიღებით და დაჯერებით ხელახლა დავიბადებით. ეს ინფორმაცია ღმერთის მარადიული სახარებაა. სახარება არის ის, რომ ვინც აღიარებს თავის ცოდვებს, მოინანიებს და ირწმუნებს იესო ქრისტეს თავის მხსნელად და უფლად, მას მიეტევება ცოდვები მისი სახელით. მამა ღმერთმა ჩვენი ცოდვები ძეს და ადო და ის რისხვა, რაც ჩვენი ცოდვების გამო უნდა დაგვტეხოდა თავს, იესომ დაიტეხა. იგი ჯვარცმულ იქნა ჩვენი ცოდვების გამო და მესამე დღეს მკვდრეთით აღდგა. ამრიგად, ვინც იესო ქრისტეს ირწმუნებს, ცოდვები ჩამოერეცხება და გამართლდება ამრწმენით. ამიტომ აღარ არის საჭირო რელიგიური რიტუალების შესრულება, ტაძრებში მღვდლებთან სიარული და ასე შემდეგ.